სამართლიანი არჩევნები აკვირდებოდა ყველა ოლქს, ოღონდ შემთხვევით შერჩევითი მეთოდით აკვირდებოდა რამოდენიმე უბნებს, რომელ უბანზეც შესაბამის დარღვევები და ფიქსი და რეაგირება ჰქონდა. რაც შეეხება არჩევნების დღეს, კიდე სამი საჩივარი იქნა სამართლიანი არჩევნების მხრიდან, ანუ ჩემი მხრიდან 55 ოლქში შეტანილი. ერთი იყო მოკლედ მეოცე უბანზე არ შემიშვეს, შემიზღუდეს ჩემი ფუნქციები, ანუ დასაკვირვებლად არ შემიშვეს. იქ როგორც გამიმარტე შემდეგ უბნის თავმჯდომარემ, ეგონა რომ მოკლედ ჩემი ორგანიზაციიდან კიდე ერთი დამკვირვებელი ესწრებოდა და რადგან ერთდროულად ორი დამკვირვებლის ადგილობრივი სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლის ერთდროულად ერთ უბანზე ყოფნის უფლება არ აქვს ადგილობრივ სადამკვირვებლო მისიას, ამიტომ არ შემიშვეს. თუმცა შემდეგ გაირკვა, რომ იქ ჩემგან წარდგენილი არავინ არ იყო, მამასთან დაკავშირებით საჩივარი დაეწერა დაკმაყოფილდა საოლქოს მიერ, რაც მოკლედ 500 ლარიან ადმინისტრაციულ ჯარიმას ნიშნავს და გადაეგზავნა სასამართლოს განსახილველად. მაქსიმალურად იყო ამარჩევნებზე მართველი, მაშინდელი მართველი პარტიის მხრიდან ადმინისტრაციული რესურსი გამოყენებული. ადამიანური რესურსი ყოველთვის ადვილად გამოსაყენებელი თემაა, მოსახმარი თემაა და ეს შეძლო მართველმა პარტიამ. რაღაცნაირად შებოჭილი იყო ამორჩეველი, არ იყო თავისუფალი. ანუ ნების გაკეთება, ანუ არჩევანში არჩევნის გაკეთება, თავისუფალი არჩევნის გაკეთების საშუალება რაღაცნაირად შეზღუდული ჰქონდათ ამორჩეველებს. გამომდინარე აქედან.